23 ივლისს საფეხბურთო კლუბი საბურთალო ჩემპიონთა ლიგის მეორე საკვალიფიკაციო ეტაპის პირველ შეხვედრას ზაგრების დინამოსთან გამართავს. საქართველოს ჩემპიონის მთავარმა მწვრთნელმა გიორგი ჭიაბერაშვილმა თბილისის ზღვაზე მდებარე ზესტაფონის ბაზაზე გამართა პრესკონფერენცია და საბურთალო შანსებსა და ხორვატიულ კლუბზე ისაუბრა. Матчи хвал Тбилиши Михаил Месхи сахелоби стадионзе гаимартеба шехведрис пирдапир телерепортажи 21 საათსა და 30 წუთზე დაიწყება და მას საქართველოს პირველი არხი შემოგთავაზებთ. Ვიდრე შერიფი, ну ვაიმ სიძლიერის გუნდთან ჩვენ არ გვითამაშია. Арт самханагури тамаши ესეთ გუნდთან, ოფიციალურად საერთოდ არც გვითამაშია პირველ წელს გვიწევს ეს. Და მე ვფიქრობ, ძალიან ძლიერ გუნდს ვეთამაშებით, უბრალოდ რამდენადაც ძლიერია ეს გუნდი, იმდენადაც საინტერესოა თუ ჩვენ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. Арги არის, ოდესაც ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთელი არ ჩამოყავთ. Данарჩენ ფეხბურთელებს თანაბარი დონის ფეხბურთელები ყავთ აბსოლუტურად ყველა. Უმეტესი ეროვნული ნაკრების ფეხბურთელები ყავთ სხვადასხვა ქვეყნის, ამიტომ ერთი არ იქნება, მეორე იქნება.